მსახურების ღირებულება შეესაბამება სტატუსის მაღალ სტანდარტს. დამატებითი ინფორმაცია და წინასწარი ჩაწერა ტელეფონით 2-11-40-40. კლინიკა სტატუსი. რაღაც მშვიდობის, მოგესალმებით ძვირფასო ტელემაყურებლებო, მივესალმები რადიო იმედის ცნელებს, მოგილოცავთ ამ ბრწყინვალე დღესასწაულებს, გისურვებთ სულიერ სიმშვიდეს, ბედნიერებას და განცდას იმისა, რომ ჯეროდეთ, რომ ხვალინდელი დღე უკეთესი იქნება, ვიდრე გუშინდელი იყო და ამით დარწმუნებული ვარ, ცხოვრება უფრო ადვილი იქნება და თან ამისთვის თუ უფრო მეც ვიშრომებ, უფრო კარგიც იქნება. გამორჩეულ სტუმართან ერთად მინდა დავიწყო ჩვენი დღევანდელი გადაცემა ჩემთვის ძალიან ძვირფას რაბი იაკობ გაგულაშვილთან ერთად, რომელიც მობძანდა ჩვენთან სტუმრად და რომელიც გასაოცარი პიროვნებაა. გარდა იმისა, რომ ის გახლავთ მსოფლიო ქართველ ებრაელთა მთავარი რაბინი და აშდოდისა და იერუსალიმის მთავარი მოსამართლე სულიერი მსაჯული, ასევე ის გახლავთ აქედან წასული ქართველი ებრაელი, როგორც ვამბობთ ხოლმე, საქართველოში დაბადებული, 4 წლი ნახევრის იყო როდესაც წავიდა საქართველოდან, მაგრამ ბრწყინვალედ შეინარჩუნა ენა, მაგრამ რაც თავარია, ჩვენი ქვეყნის სიყვარული და ძალიან ბევრ მნიშვნელოვან საქმეს აკეთებს ჩვენი ქვეყნისთვის და ზოგადად ებრაული ქართული ურთიერთობისთვის. და პირველ რიგში დიდი მადლობა რომ მოვძანდით ჩვენთან სტუმრად, თქვენ ცოტა ხნის წინ ვძანდებოდით ჩვენს გადაცემაში იმედის დღეში და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა და დიდი სიყვარული გამოხატა საზოგადოებამ იმ ინტერვიუსადმი და განსაკუთრებით როცა თქვენ საუბრობდით დედაზე, იმ სიმღერებზე რომელიც გახსოვთ თქვენ სენაკიდან, სოხუმიდან, ამის ისე გულგრილად მოსმენა შეუძლებელია. აი საინტერესოა როგორ რამდენი წლის იყავით რომ წახვედით საქართველოსთან და როგორ დაიწყო თქვენი ცხოვრება უკვე თქვენ ისტორიულ სამშობლოში? სინამდვილეში 5 წლის არ ვიყავი ჯერ, ნაკლები ვიყავ რამოდენი თვით და ისე ვთქვა 4 წლი ნახევრის დაახლოებით ცოტა მეტი. რომ წავედით, გავედით აქიდან საქართველოსთან სენაკიდან, მახსოვს გასვლის დღე, სასწაულის აუცარი დღე იყო, იმიტომ ჩვენ რომ მივიდიოდით ხელბა ბაგაჟუთა წეგვი იყო რაღაცა ხელზე შანტები თუ ჩამადნები იყო თუ რაც იყო მაშინ კარზინკები და ქვეყანა ამბავი მოწყობილობა რაც რომ იყო გაწყობილი ხელით წასაღები ვაგონის გარეშე რაც უკვე გაგზანილი იყო ქვეყანა ვაგონი და ბაბიკო იმისათვის რომ ჩვენ მაშინა ვერ ვნახეთ ბაბა ვერ ნახა მანქანა იმისათვის რომ ხელა ვებერთელა რაოდენობა წევიღო და ამდენი სული ჩამჯდარიყავით, იმიტომ ბევრი ვიყავით ძალიან. ჩვენი ოჯახი ვიყავით 6 სული, ჩვენ, ესე იგი მამიკო, დედიკო და ჩვენი 4 შვილი და ბაბუა ჩემი, ბებია ჩემი, მეორე მხრიდან კიდე მეორე ბებია, დედა ჩემის მხრიდან, ბიძა ჩემი შოთა და ასე კიდე სხვები მისი ოჯახით ვიყავით ერთი დაახლოებით ერთი 15 18 სული სულ გარშემო ვინც ჩვენთან ერთად წავიდა და ბაბიკოს დაჭირდა დიდი მანქანა და იყო პატარა ორი მანქანა თუ რაღაცა და მაინც გააჩერეს ავტობუსი მახსოვს კარგად ეს და ხალხმა ჩამოვიდა ავტობუსიდან დათმო და თქვენ რო რაბიო ხახამ აბრამი აბული მიდისო და გავამგზავროთო და თელი სენაკის ხალხი არაებრაელობაზე ვლაპარაკო მეზობლებზე ვლაპარაკო უბნის ხალხზე ჩვენი ნანა ნანები ვინც იყვნენ გამზდელები დედები ვით ითვლებოდნენ ჩვენი ბაღის მასშტაბლებლები, სკოლის მასშტაბლებლები, ჩემი ძმა ისხაკის და ასე დანარჩენები სულყელანი თავშეყრილი იყვნენ გარეთ, გარშემო ჩვენ უბანში სახლთან და დიდი გაცილებით, დიდი ირილით, ცრემლებით და მახსოვს კარგად რომ სულყელა ტიროდა. დედაც ტიროდა აკოშკიდან, კიდე ავტობუსის აკოშკიდან ტიროდა დედა. ნუ თუ კიდე გნახავთო ჩემო საყვარელო ხალხო და ეს იყო დაშორება და ცილება ძალიან ძალიან რა გითხრათ ისიც მე არ ვიცი ეს მარტო ღმერთის სიყვარული და ბიბლიის რწმენით და ნამდვილი ებრაელურ გზნობით მიატვენ საქართველოს და წავიდნენ ისრაელისკენ, ერეცისკენ, იმ ქვეყნისკენ, წმინდა მიწისკენ, რომელიც უფალმა ღმერთმა ჩვენ მამა პაპას აჩუქა და ჩვენი კიდან მოწყდით 2600 წლის წინ და საქართველოსში დაიწყეთ დასახლება და იქ მადგილს იმიცას დაუბრუნდა ჩვენი ოჯახი. დასვლა ასეთი იყო, მახსოვს გზა ბრესტი, ჩერეს ბრესტ წავედით, მერე კი ჩავფრინდით ლუჩში,
იქ რო ჩავედით აეროპორტში რაღაცა დახმარება იყო სახელმწიფოდან თუ არ ვიცი 300 მანათი შემდელი ფული ლირა მაშინ იყო ლირა ისრაელში და ეს გადაღებული იყო ინგლისიდან ინგლისი ხო იყო იქ ისრაელი იყო აი პალესტინა როგორც კოლონია ხო ერთი კუთხე ადგილი მათვის და იქაც დაარსებეს ლირა და ძველი სახელი ლირა შემორჩა და ისრაელმა თავის მონეტა როცა შექმნა მაინც ლირად დაარქვა და ეს 300 ლირა რა იყო დიდი ფული არც იყო იმდენად მაგრამ ამითი მიგვიღენდა გაგუშვენ ყველანი თუმცა უნდა ითქვას მოინდომეს ჩვენმა ხალხმა მოინდომეს სენაკელებმა ყველა ერთად ცხოვრება მოინდომეს კულაშლებმა ერთად ეცხოვრათ აქედან წასულებმა უნდათ რომ თავიანთი კომუნები შეექმნათ ისრაელში მაგრამ ისრაელის სახელმწიფომ არაფრად არ დაუშვა ეს სპეციალური იდეალური გადაწყვეტილება იყო ეს და ასეთი მონაცემი რომ თუ ეს ხალხი ერთად დარჩა დაიცხოვრენ როგორც ხოვრობდნენ დიასპორაში მათ ქვეყნებში მაროკოში მაროკოელები საქართველოში ქართველები ესპანეთში ესპანელები ეს ხალხი ვერ გაითქვიფება ვერ იქნება ერთმანეთში და ჩვენაც გვიდა რომ შეკვრათ ახალი ახალნაირი ახალი სახის როიწყიან ჯგუფი ხალხი ჰერი ამას ვერ შევკრით და ამისათვის იდეალურად იყო ეს დაგეგმილი ბენგურიონიდან პირველ პრემიერიდან ისრაელში და მერე შემდეგი სკოლიდან და დანარჩენებიც იყვნენ მაშინ და დასკეპილი იყო ერთმანეთში და დაგვსისკენ ხალხი და ჩვენ მაგალითად გუშვებდნენ დიმონასკენ დიმონა სადაც დღეს ისრაელის ატომური ძალების გამოკვები ტარდება და იქ გუშვებდნენ ჩვენ და იგავშეს ბევრი ხალხი ცნობილი რაბებიც იყვნენ ხამრე პაილერაშვილი გულაშის რაბი მაგალითად თავიდანვე იგავშეს მერე დახმარება გაუწია პაპამ და სხვებმა და ჩამოიყვანეს ლუდის კალაში გადმოასახლეს ჩვენ მამაჩემმა მახსოვს კარგად როცა შეეკითხენ შესვლისას და წერავდნენ ჩვენ შემოსვლის ემიგრაციის საბუთებს ამსებდნენ საიცკენ გინდათ რო იცხოვროთო და მამაჩემმა ბიბლიიდან ციტატა მოიყვანა აბრაამი ჩვენი ერის მამა დასახლდა ბერშებაღის კალაქშიო თუ დამასახლდეთ ბერშება აბრაამ მამის კალაქში დასახლდეს პატარა აბრაამიო თავის ოს დაიძახა და ჩაწერენ ბერშება და გაგუშვენ ბერშებაში თუ ფიქრობთ რომ ჩვენ იქ დაგვხვდა ბარეცები აშენებული სახლები რაღაცა დიდი შეცდომა დაგვხვდა ჩვენ მიწა უდაბნო ხრიოკი ადგილი რომელიც რა დასახლებული არა კანალიზაცია არა წყლები გაყვანილი წესიერად ბევრი გავიარეთ დღეს კი ძლიერები ვართ მადლობა ღმერთს დღეს რო ჩვენ გამოდივართ ისრაელში მაცხოვრებელი ებრაელობა ყველას გონი ვართ მდიდრები და მაგრები და ასე არ იყო ჩვენ 50 წელი დიგავიარეთ ბავშვი დიდი ყველება ყველა დასაწყისი ძნელია საერთოდ ხო ნათქვამია და ეს დასაწყისი და გამოცდა რო ჩვენ გადავსახლდით დავტოვეთ აქ ჩვენი ვენახი ჩვენი სახლები დვარეცები ორ სამსართულიანი სახლები სენაკში თუ კულაში თუ ქუთაისში თბილისში და ჩავედით სად უდაბნოში რო ჩვენ უდაბნო ავაყვაოთ და იქაურობა გავხადოთ რაღაცად დღეს რო ჩახვიდეთ ვაფშე მდელო ბალახი ყვავილი ხარობს უდაბნო და ეს არის დიდი მაგალითი საქართველოსთვის რო აი ამ ებრაელებმა ამ ხალხმა ამ რაოდენობამ ჩამოსულმა რო ვთქვათ გადასახლებულმა ხალხმა ჩავედით იქ და უდაბნო ავაყვავეთ 60-ით გადავაქციეთ სიხარულით წახვედით რაბი კი იქ რო ჩახვედით კი უნდა ითქვას რომ ჩვენ წავედით დიდი რწმენით და მოდი ამასაც ვიტყვი ჩვენ გვიგონა მართლა ვამბო მაშინდელ ხალხს რომ ეს იყო მაშიახის მოსვლა ესე სოფლიოს დახსნა რასაც თქვენ უძახით მეორე მოსვლა ჩვენ ზებრაელებისთვის ეს არის პირველი მოსვლა ნუ ახლა ხო ვიცით ნიუანსები როგორ არის ზებრაელები და ქრისტიანულში განსხვავებები და ეს მოკლედ მეორე თუ პირველი ამ შენობა ამას თქვენ დახსნა სოფლიოსი
ჩვენ გვიგონა რომ უკვე ღმერთმა გადმოხედა ისრაელს და დაიბრუნა მის მამულზე და ჩვენი გდახვდება აშენებული ტაძარი ყველა ღმერთის მოსამსახურე ხალხი მის გზაზე მოსიარულე რამდენად იყო საოცარი ბაბუა ჩემი მე არ დამავიწყდება ბორტეხ გაგულაშვილი როცა გავედით პოლორცებში იქ ბერშებაყის იმ უდაბნოში ისი პოლორცები ისი კუჩები უდაბნოში ვაფშე ასფალტიც არ იყო დაგებული ვის დავიწყდება იდროები რო ვიარებოდი და მარკეტისკენ რო გვიყიდნა რაღაცა საჭმელად პური და ბაბუა ჩემმა რო დაინახა პირველად ქალები შარულები აცვიათო ქალებსაო შარულებიო სად მომიყვანეო мама ჩემე უნება შვილო სად მომიყვანეთო ვერ გავიგე დიდი ამბავი იყო დედა თქვენ მატერიალი დაიწყო დედა მე დაინახეს ცხოვრება მატერიალურად გაუძლდა ძალიან ძალიან ლაპარაკი არიცოდნენ ულპანში სწავლობდნენ ივრითულს იყო სპეციალური ჯგუფები სადაც მასწავლებლები ყავდათ აყვარილი ქართულიდან ივრითული რო ესწავლავ ხალხს სანამ ამ ხალხმა ენა შეისწავლა დასწწდენენით ხო გავიდა 10-19 წელი ამ ბავშვი ხნიერმა ხალხმა ამაზე გულისხმობ რა ჩვენ ბავშვებმა ერთ კვირაშავით ისეთ უკვე ენა ჩვენ ხმარობდნენ შობლები წამოდი შვილო მე გვეხმარე ამის თქმა მინდა როგორ თქვა როგორ მახსოვს კარგად ეს წელი ნიუანსები ძალიან მაგარის იყო და კიდე ერთი მახსოვს მაგარი რაღაცა აეროპორტში როცა მიიღენ ფული 300 ლირა მიიღენ ასიანები ასიანი მანათი ლირა რომელზეც იყო დახატული ერცელი ერცელი რომელმაც ბაზელში ებრაელური კონგრესი ჩამოაყალიბა პირველი კონგრესი და განთქმულია კონგრესი ციონისტური კონგრესი ერცელის ჩამოყალიბებულია ხო და იქ სხვადასხვაის ქართველებიც იყვნენ ბევრი ციონისტები ამ ხანაგები ამ კონგრესის ასე იყო გერცელ ბაზოვი მაგალითად ასე იყო მამამისი რავი დავით ბაზოვი ოშისკინთან ერთად მენახემ ოშისკინთან ერთად და ასე ბევრი იყვნენ ქართველი ებრაელობა აშკენაზები თუ ესე იგი ამ ქვეყნებიდან რომელიც არის ევროპული ქვეყნებიდან ჩამოსული და დასახლებული საქართველოში თუ ნამდვილი ქართველი ებრაელობა ადგილობრივი რომლებაც ციონისტებს დაუჭირა მხარე ბევრმა ბევრი მოწინანდიგე ციონისტების აქ უმეტეს დიდი რაბები რელიგიოზნები ქუთაისის დიდი რაბი და სენაკის დიდი რაბი და ასეთები სხვები რომელიც სასტიკად ეწინანდიგებოდნენ ჩვენ არ აგვაქვს მაგის უფლება რომ დავიხსნათ ჩვენი თავი ებრაელებს ჩვენ ღმერთი თუ დაგვიხსნის მას შეხრო მობზანდება ხალხ მათ ეგონა აი მას შეხრო მობზანდა ა დახსნა სოფლიოს და ჩვენი დახსნა და ჩავედი ქვეყანაში ერეთში ვირიგებენ მანათი ესე ასმანათიანებ სამი ასმანათიანი რომელზეც ახალია გერცელი გერცელი რომელიც უქუდოთ არის სურათში წერები აქვს ამხელა დიდი და ბაბუა ჩემი ეკითხება мама ჩემ შვილო აბრამ ვერ გავიგერ დილამეო ჩო ამასაო ხელა წერები აქვს რაბის მიაგავსო თუ რაბიაო ქუდირატო თუ რაბიარიო ქუდირატო არაღურია თავზეო мама ჩემი იმ ხელა სრული იყვნენ და არ ეგონათ სხვა რაღაცა ესე სრულად და თავდაბლურად და მიღებით სიტუაციის მიღებით ის უპასუხა შეიძლება papa რუსეთშია გადაღებული კომუნისტების ხელშიო ეს სურათიო და იქო ქუდ არ დაახურებდნენ თავზეო იგი ამხელად შოკში ჩავარდნენ რომ დაინახეს ხალხი უკუდოთ დაინახეს ხალები შარვლებით უთავსაფროთ რელიგიურად ყველაფერი რომელიც იყო კულაში სენაკში დაცული შენახული და ებრაელები ადათები ინახავდნენ ძალიან რელიგიოზნები წავიდნენ აქიდან და იქ უკვე ზოგმა დაიწყო ქუდის მოხდა ხალებმა შარვლის ჩაცმა და უკვე რა უკვე ხედავ რა ვაფშე არ დაბი мама თქვენი გაუშვეს ბრაზილია არგენტინა პერუში თავა რაბათ ხო არისო ჯერ სენაკიდან ჩახვიდე ისრაელში და მე იქიდან წახვიდე არგენტინაში papas ქონდა ერთი მაგარი ხელობა რომელიც სენაკის დიდმა რაბიმ რაბი ბენციონე პრომაშინა ჩააბარა მამას იყო ასეთი რაღაცა მოდი ისტორიულად დიდი ორი გლავნი დიდი რაბები ბრძანდებოდნენ ჩამოსულები იერუსალიმიდან რომლებიც ხოვრობდნენ საქართველოსში მე არ ვიცი აკაურმა ხალხმა აკაურმა მეცნიერებმა ისტორიკოსებმა თუ ისიან ეს ფაქტები წესიერად და
მე მგონი რომ ეს თემა არის მართლა ასაცები და შესასწავლებელი თემა. კომუნისტურ წყობის დროს ლაპარაკობ, ჩამოდის საქართველოსში, ჩამოდის 5-6 დიდი გლავნი რაბინები, რომლებიც არიან გურჯიმებიდან, ესე ქართველი ებრაელობა, ძველად წასულები 1860-იან და 50-იან და 60-იან წლებში ჩასულები იერუსალიმში, ესენი ყველა დაბადებულები იქ და მათი სწავლა ცოდნა განვითარება და უმაღლესი თორაში მიიღენ იერუსალიმში და იქიდან ჩამოვიდნენ მე საქართველოსში. რატო ჩამოვიდნენ? იერუსალიმში გაჭირება იყო ძალიან დიდი და იერუსალიმის რაბებმა თხოვეს რომ წადითო რუსეთში, საქართველოსში, იმ ქვეყნებში დანაცახარ მოწყვეტილებიო და შეიძლება რაღაცა დახმარება წამოიღოთ იერუსალიმისთვის და ამათმა ჩამოვიდნენ ხალხი რომ შეეწუხებინათ აქეთ, რომ დახმარება გეეწიათ იქაურ ხალხისთვის. საქართველოს ხათაშორის სახელი ქონდა ძალიან დიდი და მხმარი ჯამაათი. იყვნენ აკაურები, ეხმარებოდნენ იერუსალიმის მაცხოვრებლებს. ხებრონ, იერუსალიმ, ტებერია, სვათი, წმინდა ქალაქები, რომელსაც უსახიან, 4 წმინდა ქალაქი ისრაელში, ამათ ეხმარებოდა მაგრა და მასიურად საქართველოს ებრაელი ჯამაათი. ულაშიდან, სენაკიდან, ქუთაისიდან, ფოთიდან, ყველა კუთხედან, მთელ საქართველოს ამის აღწერებიც მაქვს. იქაურ რაბები, ეს მოციქულები, ჩამოსულები, რომლებიც რომ ჩავიდოდნენ და აბარებდნენ იქ ანგარიშში, ამან ამ ჯამათმა ამდენი მოგცა და დაწურილებით ამან ამდენი მანამდენი ყველაფერი წერია სასწაულ დონეზე. სხვათაშორის იმ ნაწერებში წერია შეფასება რაბების. ისინი აფასებდნენ სტუმრები, ადგილობრივ რაბებს, რა დონის იყვნენ, როგორ ლაპარაკობდნენ, რამხელად ცოდნა ჰქონდათ თორაში და სულ გაოცრებულები იყვნენ ამ 5 რაბიზე, რომლებიც იერუსალიმიდან ჩამოსულები იყვნენ, ჩამოვიდნენ საქართველოში და ამათმა ფული რაღაცა თანხა დახმარება წეეღოთ, ამას მჯელობდნენ. მაშინ ეს წასვლა მისვლები როცა იყო კომუნისტურ რეჟიმში მოხდა ეს და ამათ გადაუკეთენ გზა და 5 რაბი ამ რაბებიდან ჩარჩენ საქართველოში. ხლა ეს დიდი ტრაგედია. მათ ზოგ ცოლშვილი ყავდა იერუსალიმში, ზოგი მეორეჯერ დაქორწილა აქ, სხვა გზა არ იყო. იმიტომ უკვე ჩაკეტილი გზა იყო არავითარი გაშვება აღარ იყო და ზოგმა სხვანაირი ცხოვრება შექმნა აქ უკვე რაღაცნაირად, მაგრამ კავშირში იყვნენ იერუსალიმთან, ცოლშვილთან, ყველასთან მაღალ დონეზე. ამ რაბებმა გადაწყვიტენ საქართველოს დახმარება ჭირდება სულიერი და კომუნისტური წყობა გემახსოვრებად რა დრო იყო ლოცვების დაკეთვა, ეკლესიების დაკეთვა, რაბების დაჭერვა, მამაობების დახოცვა, გაპარსვა და რაბი დახოცენ. 1924 წელში დიდი რაბი დავით ჯანაშვილი სურამის დიდი რაბი გამოიყვანენ და მოკლენ და მასთან ერთად მოკლენ კიდე ბევრი ათობით და ასობით ჯამაათების ლიდერები, ჩვენი ებრაელების დახოცილები და ამაციები უკვე კგბ-ს არქივებიდან ამოვიხეთ ახლა. ბატონიცებული იაკოვ ოფირი, რომელიც ახლობელი არის ჩვენი, ბიძა არის ჩემი, მამაჩემის მკვიდრი ბიძაშვილი არის, მანამ მოიყო მთელი ეს არქივები და წიგნებით შექმნა, 3 წიგნი გამოვიდა ამ ისტორიულ ფაქტებთან დაკავშირებით და მე მგონი რომ ეს შესასწავლებელი თალკე თემაა, რომელიც უნდა რაღაცნაირად გამოიძიოს აკავრომ მეცნიერებმა და ისრაელის მეცნიერებმა, ქართველ ებრაელებმა და არა ებრაელებმა, რა ისტორია ქონდა ამ ხალხს აქ და რა გაიარა ამ ხალხმა. მაშასადამე ამ დიდ ამბავში ამ რაბებმა გაინაწილეს მთელი საქართველო. ზოგმა ლოცვებს მივხედამ, ზოგმა მიკვეს მივხედამ, მიკვე არის სადაც სუფთავდება ოჯახის სისუფთავის ამბებზეა დაკავშირებული, ზოგი ნიშან ქორწილის ამბავთან დაკავშირებით და ერთმა რაბიმ აიღო თავის თავზე დაკვლა, მაგალითად საქონლის დაკვლა, რაც გოჭმება ქოშერი ჩვენ, სხვა გოჭმება უნდა დაიკრას კანონიერად. ისე რომ სისხლის გამოვიდეს. ხო, ნუ არის ახლა თავის კანონები, ამას ერთ სიტყვით ვერ ვიტყვი, ამას როგორ იკლება საქონელი, რო არ გამწარდეს ჩქარა და კულით, უნდა იყოს, არ შეიძლება მაგალითად დენით რო დაურტყა და მოკლა, ნაჯახი რო და არავითარი კანონები გააჩნია ამას. მერე სისხლი უნდა გამოიტანონ ჩერეს მარილით, ამას ქვია დალბობა, დაკაშვრა, ქვეყანა, საკითხები, ალახოთები, რომელიც არის დინევი, წესები, რაც გვიწერია თორაში და ამას გასავლელი ხო ჭირდება, ხო და გავზარდოთ შემდეგი ლიდერები, რომ ჩვენ ხო არ შევრჩებით ამ ქვეყანას მუდმივად. ერთმანეთ ეუბნება ეს რაბები. თაობიდან თაობას. აბა თაობიდან თაობაზე და ახლა კომუნისტური წყობა მოდის და რეჟიმი და ღმერთმა იცის რა იქნება და მოდით მივხედოთ მამავალ ჯამაათს, ჩვენ ხალხს და ხახან პენსიონ ეფრემაშვილმა ეს დაკვლის
წესები და საკითხები გაასწავლა და გააფცელა საქართველოში. ვინც რაბი იყო, ვინც რომ კლავდა, ერთი არ იყო, რომელსაც არ ქონდა რაბი ბენციონიდან, სენაკის რაბიდან მიღებული ცნობა. როგორც რომ აქ უფლება დაკვლას და გავლილია, ნასწავლია და მე ვარ ამაზე აწუხაი, პასუხისგებელი. მათ შორის მამაჩემი სწავლობდა რაბისთან. 6 წელი სწავლა, 6 წელი დაახევარი, ამხელა დიდგენიასთან და ჩააბარა მაგრად მამაჩემს ფელი მისი ხელობა ბოლომდე. ჩამოვიდა ისრაში სპეციალისტ დომერადინ. პირველი სპეციალისტი კაცი გამოჩნდა ეს მამა. მახსოვს? ისრაელის გლავნი რაბისთან მომივიდა გამოცდებზე. და შეკითხები დაუსვენ. ამან ამ შეკითხებში დაწერა ასეთი რაბი, ეს ადგილობრივი ისრაელის გლავნი რაბი, წერავს: გაუცხრებული ვარო, საქართველოდან ამოსული ახალგაზრდაო, კეგებს ხელში გავლილიო და რუსეთის კომუნისტურ წყობაში გაზრდილიო და ინგრედ სპეციალისტი მცოდნე სიღმით ყველა დეტალის მე ამნაირი ჯერ არ ნახიაო. და იუნება ქაურებს წერავს, ქვეშიც არ არის ასეთებიო. და ამნაირი ცოდნის შემდეგ მე ხوار მიგვის რომ ამ თემაზე რომელიც არის ქაშრუთი დაკვლა წესი ჭამის ყველაფრის თურმე იხსნებოდა ბრაზილიაში, პერუში, არგენტინაში იხსნებოდა ადგილები, ფაბრიკები, სადაც საქონლები იყლებოდა და ლაპარაკი არის დიდი ათასობით და დიდ რაოდენობაზე. დანიშნეს მაპიკო ყველაფერ ამ ამბავზე. ძალიან დუდო დედაშემი წაიყვანა, ჩვენი თავი წაიყვანა, დედა უარზე იყო. მე არ დავტოვე საქართველო იმისთვის რომ ბრაზილიაში და არგენტინაში გადავსახლდეო. ამ სიტყვებს არ დავივიწყებ. მე დავტოვე იმისთვის რომ ამოვსულიყავი მამაპაპურ ქვეყანაში, თუ არა და საქართველოში დარჩებოდიო და არავითარი გაყოლა არ მოხდა და papa იქ მუშაობდა 2 წელი ხევარი, ჩამოდიოდა ხანდახან, მაგრამ ძირითადად იქ იყო. რავი, აი ეს ქართულის ესე შენარჩუნება და 4 წლი ნახევრის რო წახვალ და მე ესე ქართულად ლაპარაკობდით, თუ როგორ შეინარჩუნეთ ქართული? მოდი თქვა ასე, მე ქართულად ლაპარაკობდი. დედმამა ლაპარაკობდა ქართულად, მაგრამ მე პაჭდი, ჩემი ისტორია, პირადი ისტორია ახლა ეს არ არის ამის ადგილი. თავიდან ბოლომდე რომ მოყვე, მაგრამ მე ბავშვობიდან დედმამასთან არ ვიზდებოდი იმდენად. სხვა ადგილებზე ვიზდებოდი, სხვა ადგილებზე ჩავაბარე ჩემი ну, савлат განათლება ყველაფერი მივიღე და იქ მართლა აგზალული იყო ქართულის ლაპარაკი. იმისათვის კიდევ ამბობ, როგორც ისრაელის სახელმწიფოდან დაკანონება ეს იყო მეტად დაფიქსირებული თემა, რომ არ ვალაპარაკოთ ყველა თავისენით. იმისათვის რომ ჩვენ უნდა შეგვრათ ახალი წობა, ახალი თაობა, რომელიც ილაპარაკებს ივრითულ. და მართლა იქ არ ვაპარაკობდით ქართულად, ამიტომ არის რომ ბევრი ჩემი წლოვანობის უმრავლეს ასვია ბევრი არ არიან ქართულის მოლაპარაკე. ხო მე თუ შემიგითხები მე რაფერ ვიცი ქართული, ეს უნდა დაბრალდეს დედაჩემ, იმ სიმღერებ, რასაც მღეროდა, გველაპარაკებოდა, გვასწავლიდა. მეორე მე როცა უკვე 18 წელსაც რაბა დამნიშნეს დედამ ერთ საღამოს, შენი საღამოს მითხრა შვილო, არ არსებობს ასეთი რაღაცა რომ შენ ქართველი რაბი იყო და ამ ჯამაათის რაბა დაგნიშნონოდა. შენ წერა კითხვა არის უთე ქართულელაზეო და მოთხარი დედა მასწავლედა ვისწავლითგო და ანალფაბეტი რო უძახიან ანბანი ეს დედა დამიწერა არ დამავიწყდება საღამოდრო იყო დაახლოებით 3 საათი იყო დაახლოებით მოდიოდა საღამოდრო და დავწერე გავიმეორე 3-ჯერ 4-ჯერ სინაგოგაში წავედი ზალოცავა დავრუნდი სინაგოგიდან და გაზეთ ალია დავიკავე ხელში და მოდი წდი თქვა რაფერაც დავიმახსოვრე ეს ანბანი. რაფერაც დავიმახსოვრე ამის მიხედვით, რადგანაც ენას ვლაპარაკობდი, ავაწყე სიტყვები და დავიწყე გაზეთის საკითხვა. რამდენ საათში? 3 საათი. ასე ნამდვილი ამბავია. ჩემი ძმები ეგრა ყველა გაუცრებას იყო დედაჩემი. მოსურავს ჩემი თორ არის რაფერო. არ ვიცი, არ შემეკითხო. ძანში ღმერთი მეწეოდა, ნუ ეს, ნუ მე ამას ხანად ვერ ვხსნი მართლა. და ასე სულ ასე მე რო გამოვდიოდი საქადაგოდ პაპიკო მაძლევდა გზებს რა უნდა მეთქვა როგორ უნდა მელაპარაკნა დედა მასწავლიდა როგორ უნდა გამოსულიყავი და мама შინაარსიან სიტყვებს წინასწარმეტყველების სიტყვები როგორ უნდა იმეხსნა ქართულ ენაზე ეს პაპიკოდან მაგნასწავლიდა ასე უნდა მე რა თქმა უნდა ჩემი სწავლა ჩემი საერთო განათლება სულ არაფერი ჩავახსოვე შიგნით და ასე გამოვიდა რომ
მადლობა ღმერთსა, მე წავიციე წინ და ეს არის 18 წლის ასაკში, როცა რაბატა ნიშნეს ქალაქ აშდოდში, სადაც ცხოვრობენ დღეს 50,000 ქართველი ებრაელი იმ ქალაქში. აქედან რამდენმა იცის ქართული? მე მგონებს, რომ ყველამ, უმრავლესმა. მოსმენენ, ისმენენ, იგებენ ყველა ახალგაზრდობა და რო ვთქვათ, მამალი თაობები, შემდეგ თაობები არაპარაკობენ, დიდი მინუსია ჩვენში. ამ ამბობ, ისწავლეთ რუსებიდან. არ არსებობს რუსები, ბაბუშკა, ბებია, ლაპარაკობდეს რუსულად და თავის პატარა შვილიშვილის 4-5 წლის ბავშვ არასწავლოს რუსული წერვა, კითხვა, ყველაფერი. მაგარი პლუსია მაგათი. ქართველმა ხალხმა რაფერ დაივიწყა? რატო მიაგდენ, ვერ გავიგე. რამდენი ენა იცი ადამიანმა, მე ცოცხალი ხარ. მე ცოცხალს გიბადებს. თუ რაფერ დაგარგეთ ხალხო ეს ენა? ვერ გავიგე. შობლებმა რატო არ ასწავლეთ შვილებს? რატო არ ილაპარაკეთ ქართულ ენაზე? რო ყველა გადახვედით ივრითულზე, ინგლისურზე, სხვადასხვა ფრანგულ ენებს და არაბულზეც. ლაპარაკობენ არ ჩეში, ძალიან ნიჭიერები, რომლებიც ბერომეს მიაღწიენ. ქართულმა რა დააშავა, ვერ გავიგე. და აი ეს იყო დიდი მინუსი. ხო დღეს არის რაღაცა, მიხეილ ჩხენკელი იყო ჩამოსული ჩვენთან, პატისემული მინისტრი, 4 წლის წინეთ ისრაელში, 5 წლის წინეთ. დავით დოტრაშვილის სტუმარი იყო. დავიდი რომელიც კინო გამოუშვა ხახამ რეფაელზე. ხახამ პენსიონერ ფერმაშვილზე. ის სერიალივით რო გამოვიდა ამრაბებზე. სადაც მთავარ როლს ბატონი გურამ საღარაძე თამაშობს და გურამის დაბადების დღეა და შემდეგ ბლოკში გურამ საღარაძის ქალიშვილი ქალბატონი მარინა საღარაძე შემოგვიერთდება. აი, აი, უბრალოდ არ არის შემთხვევა, ყველაფერი ღმერთიდან ხდება, მაგლიდან და დავით დოტრაშვილმა დაპატიჟა, გააკეთა რაღაცა და მე რა თქმა უნდა როგორც რაბი იქ ვიყავი და ჩამოყალიბდა ასეთი აზრი. რო რაღაცნაირად საქართველოს სახელმწიფომ მეხმაროს და ფინანსებაში და ისრაელის განათლების სამინისტრომ შეერთოს და ქართული ტრადიციები და ლაპარაკი თუ რაღაცა ბავშვებისთვის მეეწყოთ და გეკეთებინა და სად არის ეს თელი თემა? აწეული არის, გაჩხერილი არის, შეჩერებული არის თუ ვაფშე დაკარეთებულია თავიდანვე? ხმერთმა ისის მე არ ვიცი. მხოლოდ ვამბობ, რომ ეს იყო ლაპარაკი და ჩვენ ბევრი შეგვიძლია გავაკეთოთ. მართლა ვამბობ, ძალიან ბევრი რამე ვიდო საქართველოში. კიდე ვამბობ, ბევრი ხელნაწერი არის ქართულ ებრაელების, კერძო ოჯახებშია, ზოგჯერ არა ებრაელებთან შენახული ზოგი ნიფტი ებრაელების, რომელიც დარჩათ ებრაელებ ნაწერებია რაბების, გლავლი რაბების ზოგ ადგილებზე შენახულია. კედლების უკან ნახეს თბილისის ძველ ბოინჩი, ნახეს იპოვნეს იქ სასწაული საოცარი ხელნაწერები რაბინების და წიგნი გამოვიდა ამერიკაში ამასთან დაკავშირებით, ფლიანი წიგნი, რაც რომ იქ ასეთ მეურია. ეგებეში კიდე ქვეყანა სახელმწიფო სასაქ მუზეუმებში შენახული იქნება კიდე სვანეთში, სადაც რომ ვიცი რომ დიდი სიმდიდრე წევს მაგ. არ მოხდება რომ არ კონდეთ რაღაცა ოთენტური ებრაელების, რომელიც მიწერ მოწერა, უთიერთობა, უცხოეთთან თუ შიგნით, რაბების თუ ჯამაათების თუ ახლობლების ერთმანეთში. ამას ჭირდება ყველაფერს რაღაცა მეცნიერების ხელშეკრულ, ესე იგი ხელი ჩაყრა ერთმანეთთან და ერთობლივი თანამშრომლობა. ისე როგორც ამდენი საუკუნეა, 26 საუკუნეა ქართული სულაპარაკო, ჩემო კარგო, ამაზეა სულაპარაკი 26 საუკუნე. რას ვაკეთებთ ამ 26 საუკუნე რო არ დავივიწყოთ, გეკითხებით? ჩამოდი, მოდი შეხლა ამას ცოტა კრიტიკულად ვამბო. ჩამოდიან ისრაელში, კი, ჩამოყავს ბიჭები, ისრაელის ბიჭები, ამაზეა ყველაფერი. კონცერტი ერთი, დამღერება ერთი, ტაში მეორე, გენაცვალა ჩემი თავი, საჩუქრები და საჩუქრებენ მსახიობებს და ჩამოსულ ხალხს და მომღერლებს და არიალალო მიდის და პურმარელები იშლება. მეტი რა? მოდი შევასრულებო. რას აკეთებთ ხალხო? იმისთვის რომ ჩავყაროთ რაღაცა შინაარსი, გავაცოცხლოთ ის 26 საუკუნე და მეორე 26 საუკუნეზე ვიფიქროთ და შემდეგი კიდე, მეტომ იმ ხალხს, იქაურვას ხოვრებლებს ბევრი შეუძლიათ, რომ დეხმარონ აკაურვას. ვიყენებთ ამ ძალას. პოლიტიკურად ვიყენებთ ამ ძალას. დღეს ნეტანიაუ არის არჩეული ისრაელში. იცი თქვენ რამდენი ხალხია? ქართველი ებრაელი, რომელიც ლიკუდის პარტიის წევრია. თქვენ იცით ეს? წარმოდგენა რა გაქვთ? იცით რამდენი ხალხია? ნეტანიაუსთან და მის მინისტრებთან ძალიან ახლოს არიან. ტელეფონებზე ლაპარაკობენ დღე და დღე. ნუ თუ ამ ხალხს იყენებთ იმისათვის, რომ წავწიოთ საქართველოს ინტერესები აქ. დღეს ლეგიონში აქ საქართველოს და დიდი ძალა მეემატა. უკრაინა რუსეთი ერთმანეთ ხოცამენ, ხო ხედავთ რა ხდება?
კარგად ვიცით რა ხდება. აზერბაიჯანი ხედავთ რა ხდება თურქეთთან. მასშტაბამდე გამომდინარე ამ ყველაფრიდან საქართველოს გზები გახდა გეოპოლიტიკურად ძალიან ძლიერი სტრატეგიული ადგილები. ყველასთვის ისტორიულადაც სულ ასე იყო. სულ ასე იყო, მაგრამ ახლა ბუნდება. და თუ მე მეუნება კაური სამელეხო მინისტრები მეუნებია რომ დღესო გაზდილი არისო ესე იგი 16-ად რაც იყო წასულა გამოსვლა საქონლის გატანა გამოტანა და ტრანსფერი თელევროპაში ჩვენ საქართველო ამას მოუნებიან 4-5 თვის წინეთ სადღაც დღეს უკვე რამხელაზე იქნება წაწეული პერსპექტივა საქართველოს ძალიან მაგარი გვაქვს ამას შეიძლება წესიერი ხალხის ხელჩაგდება ერთმანეთთან არა პრობლემა კაცო იმსი შორედან ისრაელიდან ხელი ჩაუკრათ ქართ საქართველოსთან ერთად და გავაკეთოთ ხოლო ამას შეიძლება ხალხი მე რა ვიყავ ჩემ დამტევეთ ჩემ საქმეში მე რაფერად შემიძლია ვეხმარები საქართველოს ვინც იცით მადლობა ღმერთს ხოლო არიან ხალხი არიან ძლიერი ბიჭები და ღმერთმა გამარჯვება მიცა და ყველაფერს მიხო მირელაშვილია არის კიდე სხვები რომლებიც ძალიან ძალა გააჩნიათ პოლიტიკურადაც და შეუძლიათ ბევრი გააკეთონ ჩართეთ ეს ხალხი დავაახლოვდით ამ ხალხს და მე მგონი რომ ყველაფერი კარგად იქნება და წაიწევა წინ გამოვიზიოთ ჩვენი ნაწერები შევისწავლოთ ჩვენი კულტურა ჩვენი წასული ამას აკეთებს ძალიან ძლიერად ირენე ვივილიაშვილი ქალბატონი მაგრად აკეთებს ნატოსთან ერთად ასათიანი რო არის ქალბატონი ახლა გააკეთეს ამ ბოლო დროს ძალიან დიდი ღონისძიება ორი თვისინეთ ინსტიტუტები დააჯინეს ამაზე მუშაობენ ამათ ნამუშევარ ჭირდება ცნობა ხალხმა უნდა იცნოს ეს უნდა გაიგოს საქართველოს ხალხმა რომ ეს ხალხი რასაც აკეთებს სხვა ვერ აკეთებს ამას და აწესიერ მუშაობა ამათია მოდი ამოვდგეთ გვერდში რაღაცნაირად დავეხმაროთ ბევრი არაფერია ეს სახელმწიფოსთვის პავეიგებია მაგრამ ამათვის დახმარება იქნება და ჩვენც რაც შეგვიძლია დავეხმარებით ვეხმარები ზიაც მადლობა ღმერთ მაგრამ ბევრი აქ ადგილობრივები რომელიც ფეხუდებენ შიგნიტური უშო პოლიტიკურ ამბებით არ ვიცი რატო ცოტა ვიყოთ ერთმანეთთან ლოიალები ლარჯები მოდი ერთმანეთს მივცეთ ბაწარი იმისი რომ ვიტი უნარი მივცეთ რომ გააკეთონ და გაახორციელონ თავიანთი ჩანაფიქრები ჩვენს მე რომ ეს ვაკეთებთ ბარუხაშა მადლობა ღმერთს ჩემ გვერდში დგანან ირინა მეც მეხვარება პირადად აგერ ჩემი ორი წიგნი რომ გამოვიდა ქართულენ ირინამ იყო რომ დაწერა ქართულ ენაზე ქალბატონო ირინამ ეს ირინა ვივილიაშვილი აგერ არის ქალბატონი მაკა მოდი კაცო რომელიც რომ ჩემ გვერდშია ყველაფერში მეხვარება როგორც ჩემი შვილისია და მიკეთებს ყველაფერ ეს ხალხი არის რომელიც რომ ჩვენ ვაკეთებთ ბევრ საქმეს და გავაკეთებთ კიდე მაგრამ კიდე ბიჭები არიან აგერ ხარ თქვენ ძალიან მიხარია რომ გაგიცანით ასეთი ახალგაზრდა ასეთი პერსპექტიული ადამიანი და მადლობა ღმერთს ამიტომ შეიძლება მოკლედ ამიტი დავხატო და თქვა რომ 18 წლის ასაკში ქართველ ებრაელების თავარი რაბი აშდოჩი 26 წლის ასაკში უკვე საერთოდ რაბი აშდოჩი 28 წლის ასაკში მოსამართლეთ უკვე დამნიშნეს 34 წლის ასაკში უკვე გადამყვანეს და სასამართლოს მაღალ ადგილზე დამნიშნეს და მერე თავარ ქართველ ებრაელთა თავარაბა დამნიშნეს და დემემატა კიდე იერუსალიმის და აშდოდის თავარი სუდიები რომელიც რომ არის ჩვენი მართვით და ღმერთი შეგვეციოს ყველაფერში მაგრამ იქ ცხოვრობთ მაგრამ არ მივიწყევრო საქართველოს შობა საქართველოს დამბადა ისრაელმა გამზარდა და ისრაელ და საქართველოს ჯელობრო გავაძლიერო ქართველი ებრაელობა სადაც რომ არიან ჩვენც არ აღმშობა საქართველოა ბელგია რუსეთი რუსეთში გაიქცა ეგერ სინაგოგა დამპატიჟე ჩავედი მივხედე ბელგიაში პატიჟობენ ჩავდივარ ინგლისში პატიჟობენ ჩავალ სადაც როგორც რომ ჩემი საქმე მოითხოვს და ჩემი თანა თანამდებობა იმას ვაკეთებ ხუთიანზე რო ვთქვა ძალიან კარგად რაბი ესე იგი ერთი კითხვა დავსვით და ერთ კითხვაში 45 წუთში გაეცით თელ ამ მოღვაწეობას პასუხი სამწუხაროდ 45 წუთში მეტის შეტევა შეუძლებელია მაგრამ მე მინდა ჯანმრთელობა გისურვოთ დიდი მადლობა მადლობა გითხრათ რომ მოვზანდით ჩვენთან სტუმრად და მადლობა მართლა იმ საქმისთვის რასაც თქვენ ჩვენი ქვეყნისთვის აკეთებთ და ეს ბევრმა იცის, ბევრმა შეიძლება არ იცოდეს, მაგრამ ნელ-ნელა დრო გავა და ყველაფერს გაიგებენ. ჩვენ კიდე მეც გავაკეთებთ. მე კიდევ ამბობ რომ ძალიან ძლიერი დღევანდელი ეს სამელეხოს რო ვიტყვით, ვინც არიან სათავეში, პრემიერი და მისი თელი მეგობრები, ძალიან მაგარი ხალხი არიან, ძლიერები არიან, პერსპექტივა მაგარია და მე ამას გეტყვით. მე ახლა ბოდიში ამით მეც დავასრულებდი რომ
არ ვიცი ვინ იყო ეს ვინ არის არ ვიცი ჯივარ საღაცა ევროპაში ჯივარ და ნუ შეიხი გამაცნე შეიხი რომელიც ემერიანტებიდან ჩამოსული კაცი იყო და დამინახა კუდიანი გაიგორო ჯორჯიან რაბაი ესე რაბი საქართველოსდან ასეთი და ქართველი ებრაელების რაბი და მოვიდა ჩემთან დაიწყო ლაპარაკი მაგარი პრემიერი ყავსეო მე მეგონა მართლა ნეტანიაუზე ლაპარაკობდა ახლა სოფლიოშო სამი ლაპარაკი პრემიერზე მე გულისხმობ ნეტანიაუს ვიტო ვიციან რომ ძლიერი პიროვნება და მე ვუთხარი რომ ნეტანიაუ არ არის დღეს პრემიერი თქო და ვიზე გულისხმობ თქო მაინც ვიტო არ იყო მაშინ პრემიერად 3-4 თვის ამბავია და არაო მე არ ლაპარაკობო ისრაელის პრემიერზეო არ ვიციო სახელი მაგრამო ქართველების პრემიერი არისო და არ მახსოვს უბრალოდ ვთქარი ირაკლი ხარქი ვეღარი ხო მაგარი ზუსტადაო მაგან გამოვიდაო სიტყვითაო მაგან ილაპარაკაო ვაფშეო შეკითხვა მიცენო რატო არის ხმარებითო საქართველოს უკრაინასაო და ამაზე მაგან პასუხი გასაო გაოცრა იქაური დელი ხალხიო და მე მადლობა ღმერთ რომ ასეთი ადამიანები არსებობსო ჭკვიანებიო და გადაარჩინა მაკაცმა მაკაურობაო ეს ამას მომლა შეიხი შეიხი ვიღაცა შეიხი ვიჟდება ევროპაში კაფეში ვჯივართ რაბები ლაპარაკობ და რო გაიგენ მოვიდა ჩემთან მე ლაპარაკა ძლიერები ხართ მადლობა ღმერთ ძალიან მაგარი კაცია ძალიან ჭკვიანი კაცია და ხალხი ვინც ყავს გვერდში იმედი მაქვს რომ კარგ საქმეს გააკეთებენ სახელმწიფოს წაწევენ პერსპექტივას უყურებთ უკვე ჩვენ გარედან საქართველოს იმიჯი მეემატა სოფლიოში ძალიან მაგრად და ვხედავთ რომ გაძვირდა ხო ბევრი რამე საქართველოში იმიტომ რომ ბევრი მთხოვნელია უკვე და მოდით ჩვენ საქართველოს გაუმარჯოს და ისრაელ გაუმარჯოს და თქვენ გვერდში ვართ ყოველთვის მადლობა მადლობა რაბი რაბი იაკობი იყო ჩვენი სტუმარი მე საუკეთესო სურვილებით გემშვიდობებით დიდი მადლობა რომ მოხვედით ჩვენთან და უკვე გადაცემის მეორე ნაწილში მსახიობ ქალბატონ მარინა საღარაძესთან ერთად დაგებრუნდებით დაგველოდეთ